როგორ იქნება სააკაშვილი თავად სააკაშვილის გადასაწყვეტია, ამას ექიმებიც ამბობენ, მაგრამ გუბასტანიკიძისთვის მის ჯანმრთელობაზე ქვეყნის ევროპული მომავალი დგას, მიიჩნევს, რომ მასზე ზრუნვის გარეშე ევროპის კარს ვერც ევროპისგან მიღებული დავალების შესრულება გაუხსნის საქართველოს. მშარდებულს სანიკიძემ ახალი ეპითეტი მოუწოდა, თან ისეთი შინაარსის, რომ ვერავინ გაუგო. ამჯერად ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი პატიმარ სამხედრო ტყვეს უწოდებს. მეგინ არსავიძე დეტალებით. Radikaluri opozitsia 12 rekomendatsias kidev ertkhl gatsda da kveqnis evropuli momavali Mikhail Saakashvilis takitxs da ukavshira. Amjerad tavi Gubas Tsanikidzem gamoichina, romelits mshjavdebul da braldebul eksprezidents samkhedro tqed moixsenieps. 11 ro sheasrulon da Saakashvili sakitxi ar gadatsqiton ar migviqeben chven. Visha aris, nu ai samkhedro tqea ra. Khevandel did geopolitikur dapirispirevashi rats kontinentze midis Ukrainis omis sakhit. სანიკიძის ეს განცხადება ოპოზიციის ნაწილისთვის გაუგებარი აღმოჩნდა. არა, მიშაერ იქნება სამხედრო ტყვეის გასაგები, ალბათ გუბა სანიკიძემ ეს თქვა პოეტურად გამოიყენა ეს უფრო არა დარაპირებული გაგებით. Ნუ იმედია, მე არ ვიცი ცოტრაზე ლაპარაკობდა ამ შემთხვევაში. ევროპელები დინამიკურად თხოვენ პოზიცია დავასრულოთ და შეიძლება დაპირისპირება დავასრულოთ. ამ ნაწილში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ მიხეილ სააკაშვილის იგივე პრობლემა რაც არსებობს, ის მოგვარდეს. უცვლელია ნაციონალური მოძრაობის რიტორიკა, სადაც ისევ მიხეილ სააკაშვილის უცხოეთში სამკურნალოდ გადაყვანის აუცილებლობაზე საუბრობენ. ჰუმანიტარული ტრანსფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი პარტნიორების მიერ ერთ-ერთი ხაზგასმული საკითხი. სახელისუფლებო გუნდიდან კი გუბას სანიკიძეს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებების შეახსენეს და განმარტეს, რომ მიუღებელია ქვეყნის ევროპული მომავლის სააკაშვილთან დაკავშირება. თქვეს ისიც, რომ სააკაშვილიც და სანიკიძეც თავად არიან ანტიევროპულები. როცა ეს იყო საქართველოს პრეზიდენტი, ყველაზე არაევროპული რეჟიმი მასში იყო დამკვიდრებული სწორედ საქართველოში, თავისი ადამიანის პრეზიდენტის შელახვით. თავისი რუსეთის გავლენის გაფართოებით ჩვენს ქვეყანაში ბიზნეს რეგეთი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, თუკი რაიმე არის საქართველოს ანტიევროპული, ეს არის გუბა სანიკიძე, ეს არის მიხეილ სააკაშვილი, ეს არის ნაცმოძრაობა და შესაბამისად სააკაშვილის დაკავშირება ევროინტეგრაციასთან არის ჩვენთვის კატეგორიულად მოგებული. სააკაშვილის და ექიმების ინტერესები ერთმანეთს არ ემთხვევა. ამას ხალხის ძალაში ამბობენ. გუბა სანიკიძეს როგორც ჩანს ნაცმოძრაობაში დაგარდაიდგომება, იქ არეულობა, ეხა ფიქრობს რაღაცა მკვეთრი განცხადებებით სადმე მოიპოვოს ადგილი. რაც შეეხება თავად პატიმარ სააკაშვილის, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ტყვე დაყვანილი სამწუხაროდ ოჯახის წევრების მხრიდანაც კი და მისი მხარდამჭერების მხრიდან და მეცაც გეტყვით პარტნიორების მხრიდანაც კი, მისი პატრონების მხრიდან. სახელისუფლებო გუნდში დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მისაღებად 12 რეკომენდაცია აქვს შესასრულებელი. რადიკალური ოპოზიცია კი ამ საკითხს სპეკულაციებისთვის იყენებს.